სვანეთში იყო ასეთი წესი, რომ აირჩევდნენ მახუშის. ხალხი რო გეტყოდა, რომ ბიზია წადი შენ, ახლა ახალი უნდა მოვიდეს, შენ არ ვარგი ხარ, ის კაცი მიდიოდა. მაგათ მოუნდათ ბიჭო ახლა ერთი ნახევარ საუკუნე რომ მიჯდნენ იქა და ქაფონ ფულები, ასე არ არის მაო. რა შავქვად უნდათ ამდენი მილიარდები ტომრებში რო გაძეძგვილი მუთაკებში რო ინახავენ. მიეცი რა იმ საცოდავ საზოგადოებას. მიეცი იმ გაჭირებულ ხალხს, კაცო. გამოიყვანე მდგომარეობიდან, კაცად ჩაითვლები, საზოგადოება დაგაფასებს, ხო? არა. ეს უნდა ჩადოს შვეიცარიის ბანკში. იმიტომ რომ როცა ყიზილბაშები შემოგვესევიან, მაშინ რომ მე მქონდეს იქ შვეიცარიის ბანკში თანხები, რომ მე ჩემი ოჯახი გადავარჩინო და შენ ვის ენაღლები თუ ძმა ხარ? ვის ენაღლები? ვის? მითხარი, რომელ მთავრობას ენაღლები? მე ვენაცვალე ყველა ქართველს. დადექით ერთმანეთის გვერდით რა. რათ გინდათ ეს ქიშპობა, რათ გინდათ ეს ხმლები? ვთქვათ ბარა, ყველამ ვთქვათ მართალი, სიმართლე. რომ ეს წნეხის ქვეშ ვართ, ამხელა წნეხის ქვეშ ვართ ჩვენ ქართველები და კიდევ ჩვენ ერთმანეთს ყელში უჭერთ ხელს, რომ არა შენ ქოცი ხარ, არა შენ ნაცი ხარ და ასეთ რაზე.